მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია 19 საათი. პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს სამედიცინო გადაცემა იმპულსი ირაკლი ფარულავასთან ერთად. კორონავირუსის გავრცელების პირველ ეტაპზე არაერთი მოსაზრება არსებობდა იმის შესახებ, თუ როგორ გადააქვთ ბავშვებს ინფექცია. დღეს კი ვიცით, რომ COVID-19 ბავშვებში მეტნაკლებად სუბოქი ფორმით მიმდინარეობს, თუმცა არსებობს გარკვეული ნიშნები, რომლებიც აუცილებლად საყურადღებოა და არ უნდა გამორჩეს მშობლებს. გადაცემის მეორე ნაწილში კი გასტროსკოპიაზე და იმ დაავადებებზე გესაუბრებით, რომელთა აღმოჩენა ამ მეთოდის დახმარებით შეიძლება. ახლა კი მთავარ თემაზე მომზადებული სიუჟეტი, რომელიც შემდეგ ძალიან საინტერესო სტუმარს შემოგვიერთდება, დაგვალოთით. პირველი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ COVID-19-ით ინფიცირებული ბავშვებისა და მოზარდების გარკვეულ ნაწილს იშვიათი სინდრომი გამოუვლინდათ, უცხოურ მედიაში ჯერ კიდევ ადრე გაზაფხულზე გაჩნდა. მაღალი ტემპერატურა, დიარეა, კიდურების დასიება, გამონაყარი SE სიმპტომებია, რომელიც შესაძლოა მცირე წონებს ორგანიზმიდან კორონავირუსის გამოდევნის შემდეგაც გამოუვლინდეთ. უნდა აღინიშნოს, რომ ბავშვებში თავად COVID-ინფექცია მოზრდილებისგან განსხვავებით შედარებით მსუბუქ ფორმებში მიმდინარეობს. შესაძლოა უსიმპტომოდაც კი ჩაიაროს, თუმცა ამ ვირუსმა ბავშვის იშვიათ ნაწილში აჩვენა ვერაგი გართულება, რომელსაც მეცნიერებმა უკვე უწოდეს სახელი მულტისისტემური ინფლამატორული სინდრომი. სინდრომი დაახლოებით ერთი თვის შემდეგ ვლინდება. მულტისისტემურ ანთებით სინდრომს, რომელიც ბავშვებში პოსტკოვიდურ პერიოდში ვლინდება, პედიატრების თქმით, მულტიდისციპლინური მიდგომა სჭირდება. სწორედ ამიტომ სპეციალისტების მიერ შემუშავდა პროტოკოლი, სადაც გაწერილია დაავადების მართვისა და მკურნალობის მკაცრი წესები. ყველა მშობლისთვის, რომელსაც სურს, რომ ნახოს და შეაფასოს მიშვილს, ხომ არა აქვს ეს სინდრომი, წამყვანი და ძირითადი ნიშანია ცხელება, რომელიც უნდა იყოს 38 გრადუსზე მეტი და ხშირ შემთხვევაში ცხელების ხანგრძლივობა არის 3-4 დღე და უფრო მეტი. ცხელებასთან ერთად უნდა აღინიშნოს აუცილებლად 2-ზე მეტი ორგანოს ჩართვა. შეიძლება გამოხატულიყოს თავის ტკივილი და დაზიანებული ცენტრალური ნერვული სისტემა. შეიძლება იყოს ხვალა და ფილტვები იყოს დაზიანებული. ძალიან ხშირია კუჭ-ნაწლავის ტრაქტის გამოვლინება. ისეთი როგორც არის ნაწლავთა გახშირებული მოქმედება, მუცლის ტკივილი, ხშირია კანზე გამონაყარი, სახსრების მხრივ ცვლილებები, ასევე ხშირია ტერფისა და ხელების შეშუპება. ასე რომ პრაქტიკულად არ არის დარჩენილი ორგანო, რომელიც შეიძლება არ იყოს ჩართული ამ პროცესში. როგორ დავიცვათ ბავშვები კორონავირუსისგან და შეიძლება თუ არა სხვა რესპირაციული ინფექციებისგან მისი გარჩევა? ამ თემაზე ჩვენ შეკითხოს პედიატრი, მედიცინის დოქტორი პროფესორი თამარ ბახტაძე უპასუხოს. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გვიწევს ამჯერადაც საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვა ჩნდება, როდესაც ომიკრონზე დაიწყო საუბარი მედიამ აქტიურად. როგორ მოქმედებს ომიკრონი ბავშვებზე? ხომ არ გამოირჩევა აგრესიულობით ამ შემთხვევაში ბავშვებთან მიმართებაში? მოგესალმებით. ომიკრონთან დაკავშირებით, რაც ცნობილია და მინდა გითხრათ, რომ ჯერჯერობით დაზუსტებული ცნობები და ბევრი კვლევა არ არის ჩატარებული და როგორც მოგეხსენებათ, ომიკრონი ნოემბრის თვეში იქნა აღმოჩენილი და უკვე ნოემბრის ბოლოს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ შეშფოთების სტატუსი მიცა და დაარქვა ომიკრონი ამ შტამს. რაც ეხება ამ შტამის გავრცელებას და ასევე დადებითობის მაჩვენებლის ცვლილებას, მაგალითად ამ ქვეყნებში, სადაც აღმოჩნდა, ორი კვირის შემდეგ დადებითობის მაჩვენებელმა 1%-დან 10%-ამდე აიწია და ასევე გაიზარდა ჰოსპიტალიზაციის რიცხვი სამჯერ. რაც ეხება რა ასაკობრივ ჯგუფში ამ ბავშვთა ასაკს შევეხები, ძირითადად არის ეს თინეიჯერულ ასაკში, ესე 12-დან 18 წლამდე ასაკში, სადაც სოციალიზაცია არის უფრო მეტი და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ამ ქვეყნებში ნაკლები იყო ვაქცინაციის მოცვის მაჩვენებელი ამ ასაკის ბავშვებში და ასევე 2 წლამდე ასაკის ბავშვებში არის გავრცელება ბადობა ასევე მაღალი. რაც ეხება მიმდინარეობას, მიმდინარეობა ძალიან გავს გრიპის და გრიპის მაგვარი დაავადებების მიმდინარეობას. ნაკლებად ახასიათებს გემოვნებისა და ყნოსვის დაკარგვა, ახასიათება გავრცელების მაღალი მაჩვენებლით, ასევე აგრესიულობა ნაკლებად არის. ამის შემდეგ პრაქტიკულად იცვლება ის სიმპტომები, რაც ახასიათებს ამ დაავადებას და შესაბამისად ბუნებრივია ადამიანებსაც პრაქტიკულად ყველა შტამზე უწევთ ახალი ინფორმაციის
მიიღება თუ როგორ შეიძლება განასხვავონ კლასიკური შტამისგან. მართალია ჯერ ოფიციალურად როგორც ვთქვი ომიკრონის შტამი დადასტურებული არ გვაქვს, მაგრამ ისიც ვიცით რომ საკმაოდ მაღალი გვაქვს მიგრაცია და არც ისე შორია ის პერიოდი, როდესაც შეიძლება ჩვენთანაც დადასტურდეს, მაგრამ ეს არ არის მაინც და მაინც განსაკუთრებით საგანგაშო იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო კვლევებს ადასტურებს, რომ მეტნაკლებად მიმდინარეობა ისეთი მძიმე არ აქვს, განსხვავდება გავრცელებით და გადამდებლობით. და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ნამდვილად საშუალო და მსუბუქი მიმდინარეობით ხასიათდება და ლეტალობის მაჩვენებლის პრაქტიკულად არის. ასე რომ აი თქვენს ახსენეთ გრიპის მიმდინარეობა. ბუნებრივია ომიკრონამდე დიდი ხნით ადრე დაიწყო გრიპის სეზონი. ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება განვასხვაოთ სიმპტომებით? რას უნდა მიაქციო მშობლებმა ყურადღება? რა სიმპტომების შემთხვევაში შეიძლება ეჭვი მივიტანოთ კორონავირუსზე და რა შემთხვევაში ეჭვი უნდა მივიტანოთ გრიპის რესპირაციულ მიმდინარეობას? კორონავირუსული ინფექციის და გრიპს შორის ბევრი სხვაობა, უკაცრად ბევრი მსგავსება და ნაკლები სხვაობა, მინდა ვთქვა. ბევრი მსგავსება გამოიხატება იმაში, რომ როგორც გრიპს, ასევე ახალ კორონავირუსულ ინფექციას ასე ახასიათებს, ორივე შეიძლება გადავიდეს წვეთობრივი გზით, ანუ გადაცემის გზა. პრაქტიკულად ერთი და იგივე შეიძლება იყოს. ასევე სიმპტომები შეიძლება ერთი და იგივე იყოს. ისეთი როგორც არის ცხელება, ხველა, ყელის ტკივილი, ცხვირის გაჭედილობა და ასე შემდეგ, ორივე ახასიათებს ეს სიმპტომატიკა. ასევე მიმდინარეობის თვალსაზრისით შეიძლება მსუბუქად მიმდინარეობდეს საშუალო სიმძიმით ან მძიმე მიმდინარეობით, თუმცა განსხვავდებიან მაგალითად ინკუბაციური პერიოდის ხანგრძლივობით. თუ გრიპს ახასიათებს 1-დან 4 დღემდე ინკუბაციური პერიოდი, ახალ კორონავირუსულ ინფექციას ახასიათებს 14 დღემდე ინკუბაციური პერიოდი. ასევე განსხვავდება მათი დიაგნოსტიკისა და მართვის პრინციპები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და საქართველოში არსებობს ეს რეგულაცია, რომ როდესაც გამოჩნდება ისეთი სიმპტომები, როგორიც არის ცხელება, ხველა და ასე შემდეგ, ყველა შემთხვევაში უნდა იყოს ჩატარებული ახალ კორონავირუსულ ინფექციაზე COVID ტესტი უნდა იყოს ჩატარებული, რათა აღმოვაჩინოთ ეს არის გრიპი თუ ეს არის ახალი კორონავირუსული ინფექცია. მაგალითად, ჩვენს კლინიკაში არსებობს ესეთი ხორციელდება პროექტი და ჩვენ პანელს მთლიანად ვიკულებთ, რა ვირუსული ინფექცია შეიძლება იყოს. აქ არის 20 ვირუსზე კვლევები და ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ რეალურად აღმოვაჩინეთ, რომ წელს გრიპის ვირუსი ნაკლებია, სულ ერთი შემთხვევა იყო 250 ნიმუში და სამაგიეროდ ძალიან პრევალირებს რესპირაციულ სინციტიური ვირუსი და როგორც ამუშავე საერთოდ მსოფლიოში ძალიან აქტუალური ახლა რესპირაციულ სინციტიური ვირუსი. ანუ გარკვეულწილად ის პრევენციული ზომები, რომელიც კორონავირუსთან მიმართებაში გამოიყენება, ამ შემთხვევაში მეტნაკლებად გვეხმარება იმაში, რომ გრიპთან მიმართებაშიც აბსოლუტურად ესეთი აქტიური არ იყოს. კი ბატონო, და ასევე განსხვავდება, რომ კორონავირუსული ინფექცია უფრო მკვეთრად და უფრო სწრაფად ვრცელდება, ვიდრე გრიპის ვირუსი. ამდენად ის უნივერსალური უსაფრთხოების ზომები, როგორიც არის ნიღაბი, სოციალური დისტანცია და ხელის ჰიგიენა, ასევე საერთოა როგორც კორონავირუსული ინფექციისთვის, ასევე გრიპისთვის. აი ბოლო პერიოდში რადგან ახსენეთ ციფრები, ბუნებრივია გრიპის შემთხვევები შემცირდა, მაგრამ სხვა რესპირაციული ინფექციის შემთხვევები გაზრდილია. როგორია დაახლოებით სტატისტიკა ბოლო 2-3 თვის განმავლობაში? ბავშვებში შემთხვევების ზრდა შეინიშნება თუ პირიქით შემცირებისკენ მივდივართ? ბოლო სტაბილურად ერთ ციფრზე. აი, ასე მინდა გითხრათ, რომ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში, დაახლოებით 3-4 კვირის განმავლობაში სტაბილურად, როგორც შემოსვლა, ასევე გაწერა სტაბილურ რიცხვებში მერყეობს. აი, დაახლოებით საშუალოდ ყავს 30-40 პაციენტი დღის განმავლობაში ახალი კორონავირუსული ინფექციით. ასევე არიან, როგორც ახალშობილთა რეანიმაციაში, ასევე მოზრდილ ბავშვთა რეანიმაციაში, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მძიმე მიმდინარეობით კვლავ არ გამოირჩება ახალი კორონავირუსული ინფექცია ბავშვთა ასაკში, მაგრამ იმ ბავშვებში, რომელთაც აქვთ მკვეთრი რისკ ფაქტორები, ისეთი როგორც არის ჭარბი წონა, როგორც არის ქრონიკული დაავადებები, ეს არის ნევროლოგიური დაავადებები, ღვიძლის, გულის დაავადებები და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ძალიან მაღალია რისკი გართულებების და ძირითადად ის ბავშვები, რომლებიც მოზრდილ ბავშვთა რეანიმაციაში მკურნალობენ, მათ აღენიშნებათ ერთ-ერთი რისკ ფაქტორი, მაინც რომელიც წინ უძღვის ამ გართულების განვითარებას ახალი კორონავირუსული ინფექციის შემთხვევაში. და ზოგადად
ზოგადად მულტიორგანული ანთების სინდრომზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრეთ ძალიან უფრო დეტალურად ბუნებრივია, მაგრამ მანამდე მინდა გითხოთ, რას ნიშნავს დაავადების მსუბუქი მიმდინარეობა. ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება მშობელმა დააფიქსიროს მსუბუქი მიმდინარეობა? რა სიმპტომები არის მსუბუქი მიმდინარეობისთვის დამახასიათებელი? ჩვენ თუ გადავხედავთ ახალი კორონავირუსული ინფექციის მართვის პროტოკოლს, ეროვნულ პროტოკოლს, გულისხმობ, იქ არის კლასიფიკაცია. კლასიფიკაცია არის შემდეგ: პირველი, ეს არის ასიმპტომური ფორმა, შეიძლება იყოს ლაბორატორიულად დადასტურებული ბავშვებში, თუმცა არანაირი სიმპტომატიკა თავს არ იჩენს. მეორე არის ზედასასტიკი გზების ინფექციით, როდესაც გამოვლინდება. ამ შემთხვევაში ბავშვს ახასიათებს ცხელება, ხველა, ყელის ტკივილი, ცხვირის გაჭედილობა, ზოგადი სისუსტე, თუმცა არ არის პნევმონია. ესეც ასევე ითვლება, რომ მსუბუქი მიმდინარეობით შეიძლება ხასიათებოდეს. შემდეგი არის უკვე მსუბუქი პნევმონია, როდესაც არის პნევმონია, მაგრამ მძიმე მიმდინარეობით არ ხასიათდება და არის კიდევ მძიმე პნევმონია. რა შეეხება მშობელმა, რა უნდა იცოდეს მშობელმა? აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და არსებობს ჰოსპიტალიზაციის ჩვენებები, რომ სწორედ ეს ჩვენებები არ გამოგვეპაროს და გვიანი ჰოსპიტალიზაცია. ისე რომ მშობელს გამოიპაროს, მაგრამ ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყოს. რა თქმა უნდა, კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყოს მართვის თვალსაზრისით და შემდგომი გართულების პრევენციის თვალსაზრისით. თვითონ კორონავირუსული ინფექციის გართულების, მიმდინარეობის გართულების პრევენციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ არსებობს კეთრად გაწერილი ჰოსპიტალიზაციის კრიტერიუმები. მაგალითად, 1 წლამდე ასაკის ბავშვი, პნევმონია განვითარებული, სატურაცია 92%-ზე ნაკლები, სხვადასხვა ქრონიკული დაავადება, რომელიც თანახავს კორონავირუსულ ინფექციას და რაც ხელს უწყობს იმ რისკ ფაქტორების გამოვლენას, რომელიც შემდგომ საფუძვლად ლოტუდებს გართულებებს. ასევე დიარეა, მაგალითად, ბავშვებში ხშირად არის ხოლმე, რომ დიარეული გამოვლენებით მიმდინარეობს კორონავირუსული ინფექცია და ამას შეიძლება დეჰიდრატაცია გამოიწვიოს. შეიძლება, აი თუნდაც, იმიტომ ვიცით, რომ ჩვენ პირველი შტამები ზოგადად გამოირჩეოდნენ. დღეს ამაზე ცოტა მოგვიანებითაც გვექნება საუბარი, გასტროენტეროლოგი შემოგვიერთდება და უკვე სხვა იმ დაავადებებზე გვესაუბრება, რომელიც კუჭ-ნაწლავის სისტემაში ხდება. თუმცა ვიცით, რომ პირველი შტამები გამოირჩეოდნენ ზოგადად ამ ხრივ და მოქმედებდნენ იგივე დელტა შტამიც, თუნდაც მოქმედებდა მეტნაკლებად კუჭ-ნაწლავის სისტემაზე. დღეს უკვე რაღაც ახალი შტამები ამ მიმართულებით, აი თუნდაც ყნოსვის დაკარგვა, ეს გემონების დაკარგვა, ეს სიმპტომებიც არ ხვდება. ბავშვთა მიმართებაში როგორია? ბავშვებში შენარჩუნდა ეს სიმპტომები კუჭ-ნაწლავის სისტემის ხრივ, დიარეული პროცესები თუნდაც? ბავშვებში თანახავს რესპირაციულ სიმპტომებს, ასევე და ცხელებას თანახავს დიარეული სიმპტომატიკა. 14%-ში არის დაახლოებით სტატისტიკურად დიარეული სიმპტომატიკა გამოხატული. რაც შეეხება ყნოსვისა და გემონების დაკარგვას, 1%-ში 10 წლამდე ასაკის ბავშვებში და 10-დან 19 წლამდე ასაკის ბავშვებში 10%-ია გამოხატული გემონებისა და ყნოსვის დაკარგვა. ეს საკმაოდ დაბალი ციფრია, ასე ვთქვათ. და ახლა მთავარი საკითხი, პრობლემა, რომელსაც მეცნიერები დღესაც მუშაობენ, თუ როგორ უნდა მოხდეს მისი აღმოფხვრა, დროული დიაგნოსტიკა და გამოსავალის მდგომარეობა როგორ იპოვონ. მულტიორგანული ანთების სინდრომი, რომელიც პრაქტიკულად მეცნიერებს მოეგვიანებით მოგვიანებით ეტაპზე გართულებების სახით და დღეს ვიცით, რომ ბავშვებში დაავადება მიმდინარეობს სუბუქად. ეს საყოველთაოდ მიღებული ფაქტია, მაგრამ შეიძლება გართულდეს საკმაოდ მძიმედ აი ამ სინდრომის სახით. მაყურებელს რო აუხსნათ, მშობლებს რო აუხსნათ, რას გულისხმობს მულტიორგანული ანთების სინდრომი, რა ნიშნებს უნდა მიაქციონ ყურადღებას და რა შემთხვევაში აუცილებლად უნდა გადაიყვანონ ბავშვი სპეციალისტთან? ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მართალია მსუბუქი მიმდინარეობით და საშუალო მიმდინარეობით ხასიათდება COVID-19 ბავშვებში, თუმცა იშვიათ შემთხვევაში და იშვიათად ხდება გართულება მულტისისტემური ანთების სინდრომის სახით, თუმცა ეს გართულება არის მძიმედ მიმდინარე და იმ ოჯახისთვის, სადაც ეს ბავშვია, რა თქმა უნდა, მისთვის ძალიან მაღალი მაჩვენებელია ნამდვილად ეს. ხა, როგორ ხასიათდება? ზოგადად არსებობს დეფინიცია, რას ნიშნავს მულტისისტემური ანთების სინდრომი. მულტისისტემური ანთების სინდრომს ახასიათებს რამდენიმე კრიტერიუმი. პირველი, ეს არის ცხელება, რომელიც პრაქტიკულად 100%-ში ხდება და ცხელება, რომელიც გრძელდება 24 საათი და მეტი. მეორე პირობა უნდა იყოს, როდესაც პროცესში მონაწილეობს ორიან მეტი სისტემა, ამიტომ ქვია მულტისისტემური ანთების სინდრომი. ორიან მეტი სისტემა, მაგალითად, როგორც არის გულ-სისხლძარღვთა სისტემა და რესპირაციული სისტემა, კუჭ-ნაწლავის, ნევროლოგიური, საშარდე გზები, ანუ ნებისმიერი სისტემა შეიძლება იყოს დაინტერესებული მულტისისტემური ანთების სინდრომის დროს. და მესამე, ანემნეში უნდა იყოს 4-6 კვირის განმავლობაში, ანუ მამის წინ გადატანილი კორონავირუსული ინფექცია და სხვა ალტერნატიულ დიაგნოზი
დიაგნოზი არ უნდა იყოს საეჭვო. ამ შემთხვევაში ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს შეიძლება იყოს მულტისისტემური ანთების სინდრომი. როგორც აუნიშნე, თუ ახალი კორონავირუსული ინფექციის დროს წამყვანი მაინც არის რესპირაციული სისტემა, ვერ ვიტყვით ამას მულტისისტემური ანთების სინდრომზე, იმიტომ რომ შეიძლება ის იყოს დიარეა, გამონაყარი, კანზე კონიუნქტივიტი, ნევროლოგიური სიმპტომატიკა, ძალიან ხშირად არის გულის მხრივ გართულებები, შეიძლება გამოიწვიოს თირკმლის უკმარისობა, ასე რომ ნებისმიერი ასეთი გამოვლენის შემთხვევაში და ცხელების შემთხვევაში, თუ ბავშვს 4-6 კვირის წინ გადატანილია ახალი კორონავირუსული ინფექცია, უნდა მივიტანოთ ეჭვი მულტისისტემური ანთების სინდრომზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თან იმ თვალსაზრისით, რომ ზოგადად არანაირი კორელაცია და კავშირი კორონავირუსული ინფექციის მიმდინარეობის სიმძიმესა და მულტისისტემური ანთების სინდრომის განვითარებას შორის არ არსებობს. შეიძლება საერთოდ უსიმპტომო ფორმა ქონდეს ბავშვს და ჩვენთან იგებდნენ მაგალითად, რომ თურმე 4-6 კვირის წინ ამ ბავშვს გადატანილი აქვს უკვე კორონავირუსული ინფექცია. ამდენად ვერ ვიმსჯელებთ, თქვა თუ მძიმედ გადაიტანს კორონავირუსული ინფექციას, შეიძლება განვითარდეს ან არ განვითარდეს. არანაირი არ არსებობს. ვისაუბრეთ და უფრო დეტალურადაც ვისაუბრეთ. და გადაცემის დაწყებამდეც საბედნიეროდ კითხეთ, რომ როგორი ამ მდგომარეობა, ეხა ხომ არ მკურნალობენ ბავშვები და თქვენ მითხარით, რომ ამიტომზე არ ყოს საბედნიეროდ. ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ვიცით, რომ ახალ შტამს შეიძლება გარკვეული გართულებები ქონდეს და ამ მიმართულებით არ ვიცით, ბუნებრივია მშობლების მზაობა გაცილებით უფრო მაღალი უნდა იყოს ამ პროცესის მიმართ. და ამ შემთხვევაში ბავშვების დაცვაზეც მინდა გკითხოთ, როგორ შეიძლება მშობელმა დაიცვას ბავშვი. ბუნებრივია ძალიან რთულია იმ რეკომენდაციების შესრულება ბავშვებთან მიმართებაში, იმ რეკომენდაციებს, რომელსაც ხანდახან დიდებიც კი ვერ ვასრულებთ და დიდებსაც გვიჭირთ ამ რეკომენდაციების შესრულება. ბავშვთან ამის გაკეთება რთულია და განსაკუთრებით ალბათ მეძუძური დედებს უჩდება შეკითხვა იმ ზოგადად კვების დროს, შეიძლება თუ არა თუნდაც გადაცემა ინფექციის და შეიძლება თუ არა ზოგადად ბავშვის გაზრდა იმ ასაკში, რომ აი რაღაცნაირად გარკვეულ დისტანციით რეკომენდაციების დაცვით არ გადავცეთ მას ვირუსი. ამ ბავშვიდან მშობელს არ გადასცეს, ან მშობლიდან ბავშვს. რაც შეეხება ზუზუსი კვებას და ზოგადად გადაცემის ვერტიკალურ გზას, როგორც მუსლატომის პერიოდში, ასევე ზუზუსი კვების დროს ვირუსის გადაცემა არ ხდება საბედნიეროდ, რაც ძალიან კარგია. რაც შეეხება ზუზუსი კვებაზე მყოფ ბავშვებთან მიმართებაში, მშობლების რეკომენდაცია იქნება, რომ თუ დედა კარგად გრძნობს თავს, მას აღენიშნება ახალი კორონავირუსული ინფექცია, მაგრამ მას შეუძლია განახორციელოს ზუზუსი კვება, არანაირი უკუჩვენება არ არსებობს, მან სამედიცინო ნიღბით უნდა დაიფაროს აუცილებლად სახე და განაგრძოს ბავშვის ზუზუსი კვება, რადგან თუ ჩვენ შევადარებთ რისკს და სარგებელს, სარგებელი ბევრად აღემატება რასაკვირველია იმ რისკს და ეს რისკი შეიძლება რომ თქვათ ჩვენ რაღაც მინიმუმამდე დავიყაროთ გადაცემის რისკი. თუ დედა ვერ გრძნობს თავს კარგად და ვერ ახორციელებს ზუზუსი კვების პროცესს, ამ შემთხვევაში რეკომენდაცია არის რომ გამოიწველოს მან რძე და ეს გამოწოლილ რძე მივცეთ ახალშობილს იმისთვის რომ აკვებოთ და სრულფასოვანი და ჯანსაღი და ბუნებრივი საკვები მივცეთ მას. თანამედროვე რეალობაში ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ბუნებრივი და ზუსტი კვების მნიშვნელობაზე. ხშირ შემთხვევაში გვიწევს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ გარკვეულწილად მშობლების ნაწილი უარს ამბობს ამაზე, ან თუნდაც მცირე არგუმენტიც კი საკმარისია იმისთვის, რომ რაღაც მომენტში უპირატესობა მიანიჭოს ხელოვნურ საკვებს. მაგრამ აი ვიცი, ალბათ ეს აქტიურად საუბრობ და დარწმუნებულია ბევრი სპეციალისტი აქტიურად საუბრობს იმ სარგებლოზე, რაც ზუსტ კვებას მოაქვს. ეს არ არის არამარტო ინფექციების დაცვა, არამედ ბევრი სხვა პრობლემისგან დაცვა, რომელიც გაცილებით მასშტაბური და სახიფათო შეიძლება იყოს პატარის ორგანიზმისთვის. და რადგან ბავშვებზე საუბრობთ, ისე ბუნებრივია, მე ვაქცინაციაზეც უნდა გკითხოთ, აი 12-დან 15 წლამდე ასაკის ბავშვების ვაქცინაცია იმუნიზაციის საბჭომ დაუშვა. ამ შემთხვევაში როგორია თუნდაც სოფლიო პრაქტიკა და რამდენად მიცემთ რეკომენდაციას, რომ ამ ასაკის ბავშვების იმუნიზაციაც მოხდეს? როგორ გადააქვთ თუნდაც აი ბავშვებს ეს პროცესი? მე დარწმუნება ძალიან ბევრი მშობელი, როდესაც საუბრობს ვაქცინაციაზე, გარკვეულწილად რაღაც ფრთხილობს და ეშინია, რომ ეს მაღალტექნოლოგიური და რთული ვაქცინა შეიძლება მისი შვილისთვის სახიფათო იყოს. მაგრამ ვიცით, რომ აი ამ სარგებლის მიღვაც ძალიან, აი ამ რაღაც გარკვეულ შიშის მიღვაც ძალიან ბევრი სარგებელი იმალება. და ეს როგორია მსოფლიო პრაქტიკა თუნდაც? აი ამერიკაში თუნდაც, ან ევროპის ქვეყნებში? ზოგადად, როდესაც მარეგულირებელმა ორგანებმა დაუშვეს, როგორც არის ჩამთავრული სოფლიო ორგანიზაცია FDA, როდესაც დაუშვეს 12-დან 15 წლამდე და საერთოდ ბავშვი 5 წლიდან ეს დაშვებულია Pfizer-ით ვაქცინაცია ბავშვების, ამას წინ უძღოდა ძალიან ბევრი მაღალ სარწმუნო კვლევა, რომელიც
სწავლობდა უსაფრთხოებას და რეალურად როცა შეისწავლეს ეს უსაფრთხოება ნახეს რომ რისკი და სარგებელი რომ ავწონოთ სარგებელი ბევრად აღემატება რა საკვირველია იმ რისკებს რაც დაკავშირებული არის კორონავირუსულ ინფექციასთან თუნდაც იგივე მულტიორგანული ათების რომელიც რა თქმა უნდა კორონავირუსის გადატანის შემდეგ ჩნდება და აი თუნდაც ეს რომ გამოვრიცხოთ მარტო ამის გამო ის კი საკმარისი არგუმენტია რომ გავკეთეთ ვაქცინა თუნდაც პატარას ცირეს 5 წლიდან არის როგორც ვთქვი ამერიკაში დაშვებული. კი ბატონო, დაშვებულია და როცა შეისწავლეს გვერდითი მოვლენები, იმდენად მცირეა გვერდითი მოვლენების წილი, რომ ნამდვილად არ ღირს და გართულებები იმდენად ნაკლები, აი მაგალითად სტატისტიკურად რომ ინგაჟეთ 100 მილიონზე იყო 54 შემთხვევა პერიკარდიტი და მიოკარდიტი და ზირთადად ემართებოდა 12-დან 18 წლამდე, 15 წლამდე ასაკის ბავშვებს და 5-დან 11 წლამდე ასაკის ბავშვებს მაგალითად ეს არ ემართებოდა. რა შეეხება აი ამ პერიკარდის და მიოკარდის ან თვითლიმიტირებადი ან ელემენტარული ჩარევის შემდეგ ხდება ამის ალაგება. გარდა ამისა ისეთი გვერდითი მოვლენები როგორც არის ადგილობრივი თქვა სიცითლე შეშუპება ასევე რაღაც წვის შექმნა, ზოგადი მოვლენები როგორც არის ღებინება თავის ტკივილის ზოგადი სიცოცხლე, ეს ჩვეულებრივ ყველა ვაქცინა შეიძლება ქონდეს და რამდენიმე დღეში თვითონ ლაგდება. ასე რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით ნამდვილად უსაფრთხოა. ამ შემთხვევაში იმ ვაქცინებს უფრო მეტი რისკი შეიძლება ქონდეს, რომელსაც ტრადიციულად ვიყენებთ და წლების განმავლობაში გამოიყენება ვიდრე თანამედროვე ვაქცინებს, იმიტომ ვიცით რომ მეცნიერება წინ მიდის და ის ტექნოლოგიები, რომელიც ვაქცინის დამზადებაზე ორიენტირებული, უფრო იხვეწება და უფრო უსაფრთხო ხდება ადამიანებისთვის. და ზოგადად ის რა 12-დან 15 წლამდე ასაკის ბავშვები, 12-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვები, ეს არის მოზარდობის პერიოდი, რა დროსაც ეგოიდენტურობა ყალიბდება, ეს პერიოდი შემდგომში აღარ გვექნება და ამიტომ სოციალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია ამ პერიოდისთვის. იმისათვის რომ ჩამოყალიბდეს ადამიანი, ეს არის წარსული გამოცდილების და მომავლის ინტეგრირება ამასაკში და ძალიან მნიშვნელოვანია სოციალიზაცია ამ პერიოდში. და ამიტომ სოციალიზაცია რომ უსაფრთხო იყოს და უსაფრთხო გარემო შეიქმნეს, ამისათვის აუცილებელია რომ ბავშვები დავიცვა და ერთ-ერთი და უნივერსალური დაცვის საშუალება გარდა იმ პრევენციული ღონისძიებებისა არის ასევე ვაქცინაცია. არა მარტო ბავშვებში, არამედ მოზრდილებში, იმიტომ რომ ეს პრობლემა ჩვენ განსაკუთრებით მოზრდილებში ვარ, საკმაოდ დაბალია მაინც მსოფლიოს ციფრებს თუ ავიღებთ, მსოფლიოში არსებულ ციფრებს თუ ავიღებთ, ორივე დოზით ვაქცინაციის მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია, ბევრმა ქვეყანამ მეორე და მესამე ბუსტერ დოზაზე დაიწყო საუბარი და ჩვენ ჯერ კიდევ პირველ დოზებზე და მეორე დოზებზე გვაქვს პრობლემა და მაინც მოკლედ რას ეტყვით, რას ურჩევთ ჩვენს მაყურებელს, როგორ მოიქცენ მშობლები იმისთვის, რომ დაიცვან ბავშვები COVID-19-ისგან და რას უნდა მიაქციო ყურადღება და თქვენი რეკომენდაცია რჩება მშობლებს? ძალიან მნიშვნელოვანია რა საკვირველია, იმიტომ რომ პირველ რიგში მოვუსმინოთ ბავშვებს, ის რა ბავშვებიც ძირითადად უსმენენ და ასევე ინტერნეტშიც კითხულობენ იმ ინფორმაციას, რომელიც ახალ კორონავირუსულ ინფექციასთან არის. ეს ინფორმაცია შეიძლება იყოს საშიში მათთვის, შემაშფოთებელი. არ ვიცით, რამდენად სარწმუნო ინფორმაციას კითხულობენ და ამიტომ პირველ რიგში იცით რა შეუქმნით უსაფრთხო გარემო იმისთვის, რომ მათ დასვან კითხვები. დასვან ღია კითხვები და თქვენ უპასუხეთ აუცილებლად. ნუ შეცდებით იმას, რომ მათი ფოთვის დონე ან შეცვალოთ, უბრალოდ აუხსენით. ეს ძალიან ნორმალურია, რომ ჩვენ ყოველას გვეშინია ყოველ ადამიანები ვარ და მათაც ეშინიათ, რა თქმა უნდა. ჩვენ თავარია მათ მივეწოდოთ სწორი ინფორმაცია. თუ დაგისვეს კითხვა და არ იცით პასუხი, არ ეცადოთ რომ რაღაცა გამოიცნოთ. უთხარით რომ მოდი ერთად ვიპოვოთ სარწმუნო ინფორმაცია. ეს ჩვენზეა დამოკიდებული, რომ ბავშვებმა უნდა იცოდნენ სარწმუნო ინფორმაცია, მათ უნდა იცოდნენ სინამდვილე, არ უნდა დაუმალოთ და ასევე უნდა აღვხსნათ და ჩვენ უნდა ვიყოთ როლური მოდელები, რომ რამდენად შეგვიძლია ჩვენ თავი დავიცვათ. ჩვენ უნდა ვიყოთ როლური მოდელები. ჩვენ უნდა დავიცვათ სოციალური დისტანცია, ჩვენ უნდა გავიკეთოთ ნიღაბი, ჩვენ უნდა განვახორციელოთ ის ჰიგიენის ნორმები, რომელიც მოწოდებულია. ასევე ჩვენ უნდა ვიყოთ ვაქცინირებულები და უნდა ვუთხრათ, რომ ამ საშიშროების აცილება შესაძლებელია, შესაძლებელი და არ იქნება მუდმივი. ეს ყველაფერი დამთავრდება. თავარია ჩვენ ვიყოთ ღია მათთვის, მათი კითხვებისთვის ვიყოთ ღია და არ დატოვოთ არცერთი პასუხგაუცემელი კითხვა მათი, რომ მათი შეშფოთებით, იმიტომ რომ ისინიც ისმენენ ამ ინფორმაციას, მათთვისაც საშიშია და თქვენ მათ უნდა იცოდნენ, რომ მათ უსმენენ და მასაც ითვალისწინებენ და ისინი დელაპარაკოთ როგორც დიდებს, როგორც დასულ ადამიანებს, იმიტომ რომ
არა მარტო კორონავირუსთან დაკავშირებით, ნებისმიერ სხვა თემაზე ბავშვებს უნდა ველაპარაკოთ, როგორც დიდებს, იმიტომ რომ ასე უფრო სწორადღებულობენ ინფორმაციას და ასე უფრო იღებენ ინფორმაციას, რომელიც მათი ჯანმრთელობისთვის არის მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა, ქაბატონო თამარ, საინტერესო აბრუსთვის. სამწუხაროდ ბევრი კითხვაც დაგვრჩა, მაგრამ ამ ნაწილისთვის განკუთვნილი დრო ამოგვეწურა. მე ჯანმრთელობას გისურვებ, წარმატებებს და გემშვიდობებით მაყურებელს კი შევახსენებ იმპულსის შეკითხვებს. პედიატრი, მედიცინის დოქტორი თამარ ბახტაძე პასუხობდა. ახლა კი ჩვენი გადაცემის შემდეგი თემა. კორონავირუსის ერთ-ერთი სამიზნე საჭმის მომნელებელი სისტემაა, რადგან კორონავირუსის სამიზნე რეცეპტორები კუჭ-ნაწლავის ტრაქტშიც არსებობს. თუმცა დროთა განმავლობაში ვირუსის მუტაციასთან ერთად მისი მოქმედება და სხვა სისტემებზე უფრო აისახება და კვების სისტემაში მიმდინარე ცვლილებები კორონავირუსზე მეტად იმ დაავადებებს უფრო უკავშირდება, რომლებიც ისტორიულად აწუხებდა კაცობრიობას. ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ სტუდიის სტუმარი შემოგვიერთდება. ენდოსკოპია ოპტიკური ხელსაწყოებით ორგანოების გამოკვლევის მეთოდია. ეს არის პროცედურა, რომლის დროსაც ექიმი სპეციალური ენდოსკოპის მეშვეობით ორგანიზმის შიგნით არსებულ მდგომარეობას ათვალიერებს. ენდოსკოპი თხელი, გრძელი დრეკადი მილია, რომელსაც ერთ ბოლოზე სინათლის წყარო და ვიდეო კამერა აქვს. ორგანიზმის გამოსახულება ტელევიზორის ეკრანს გადაეცემა. ენდოსკოპს ორგანიზმში ფრთხილად ათავსებენ. შესვლის ადგილის ლოკალიზაცია იმაზეა დამოკიდებული, თუ რა ნაწილის გამოკვლევა ხდება. პროცედურა დაახლოებით 60 წუთს გრძელდება. გასტროსკოპია ენდოსკოპიის ერთ-ერთი მეთოდია. პროცედურის დროს თხელი, მოქნილი მილი პირის ხრუდან საყლაპავი მილის კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის დასათვალიერებლად შეყავთ. ის ისეთი პრობლემის გამოსაკვლევად გამოიყენება, როგორიცაა გადნელებული ყლაპვა, გულძმარვა, გულისრევა, ღებინება, ტკივილის წვისა და დისკომფორტის შეგრძნება მუცელში. სწორედ გასტროსკოპიის მეშვეობით ხდება კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის სხულოვანი დაავადებების, გასტრიტის, ეროზიების, კუჭ-ნაწლავის ტრაქტის სიმსივნეების დადგენა. ასევე საკვლევი ბიოფსიური მასალის აღება. კოლონოსკოპიის დროს სპეციალური ზონდის მეშვეობით მსხვილი ნაწლავის ლორწოვანის მდგომარეობის შეფასება ხდება. კოლონოსკოპია ისეთი დაავადების ვიზუალურად დიაგნოსტირების საშუალებას იძლევა, როგორიც არის მსხვილი ნაწლავის წყლული პოლიპების სიმსივნე. გარდა ამისა, კოლონოსკოპიის მეშვეობით ბიოფსიის ჩატარება და დაზიანების მოცილებაა შესაძლებელი. ამ თემაზე ჩვენი შემდეგი სტუმარი ენდოსკოპისტი ომარ სურმანიძე ჩაგვერთვება. მოგესალმებით ბატონო ომარ, მადლობა ჩართვისთვის პირველ რიგში. მოგესალმებით ბატონო რაკვი, მოგესალმებით ჩვენს ტელემოკლებს. ბატონო ომარ, სანამ ზოგადად გასტროსკოპიაზე დავიწყებთ საუბარს, მე გავიხსენებ, რომ გასული წელიწადში სწორედ თქვენთან მოსული პაციენტის გასტროენტეროლოგიური ჩივილები რეალურად კოვიდით იყო გამოწვეული და ამის გამო იზოლაციაში იყავით, თუმცა მას მერე ბევრი დრო გავიდა ვირუსმაც, გარკვეულწილად მუტაცია განიცადა და ის ეპიდემიოლოგების ადასტურებენ, რომ გასტროენტეროლოგიური სიმპტომებიც იშვიათი გახდა. როგორია თქვენი დაკვირვება? შეგიძლიათ იმის ადასტურება, რომ რეალურად ეს ჩივილები უფრო კუჭ-ნაწლავის სისტემის დაავადებებზე მიუთითებს, ვიდრე კორონავირუსზე? ბატონო, რაც შეეხება ბატონო ირაკლი, პირველი პაციენტი კოვიდ ინფიცირებული, რომელიც შემოვიდა ჩვენს კლინიკაში, პაციენტი გახდა 50 წლის ქალბატონი. ამ პაციენტს შემოსვლისას აღნიშნებოდა ძლიერი ტკივილები გასტრონის არეში, ჰქონდა გულისრევა, ღებინება, მუცლის შებერილობა და ფაღარათი. ასევე პაციენტი კლინიკაში შემოსვლამდე 5 დღის განმავლობაში სიცხეანობდა 18 გრადუს ცელსიუსამდე. მომართა ჩვენს კლინიკას, მოთავსდა ემერჯენსში, ჩაუტარდა მას კვლევები და PCR ტესტირებით დაუდასტურდა COVID ვირუსის ინფიცირება, COVID-19 ვირუსის ინფიცირება. მაშინ ჯერ კიდევ ბევრი არ ვიცოდით ამ ვირუსის შესახებ სამწუხაროდ, არა მარტო ჩვენ, კი არამედ მსოფლიომაც ბევრი არ იცოდა, იმიტომ რომ ახალი შტამები ჩნდებოდა, ახალი კვლევები ვიდებოდა, რომელიც ადასტურებდა, რომ რეალურად ვირუსი შეიძლება სხვა სიმპტომებიც ქონოდა. ყოველ შემთხვევაში ზოგადად ამ ვირუსზე ბევრი რაღაც მაშინ გავიგეთ და მის შემდეგ უკვე პრაქტიკულად ყოველ ჯერზე ახალ მუტაციასთან ერთად ახალი ინფორმაცია ჩნდება. ახლა ბოლო თუნდაც ომიკრონ შტამზე სპეციალისტები უფრო ნაკლებად საუბრობენ გასტროენტეროლოგიურ სიმპტომებზე, უფრო რესპირაციული სიმპტომებისკენ მიდიან. ახლა ჩვენ დავუბრდეთ თავარ თემას, ზოგადად გასტროსკოპიას და მის მნიშვნელობას. რისი აღმოჩენა შეიძლება ამ მეთოდის დახმარებით? ზოგადად თქვენთან მოსული პაციენტი რა დიაგნოზით მოგმართავთ ყველაზე ხშირად, როდესაც გასტროსკოპიაზე საუბრობთ? და შეიძლება კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დიაგნოსტიკაში ჩვენ ვიცით, რომ უფრო სტანდარტად ითვლება, ეს არის ეზოფაგო ფიბროგასტროდუოდენოსკოპია. ძირითადად
ჩვენ ვიცით, რომ კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დაავადებები იწყება ლორწოვანიშნიდან და დასაწყისში ხდება ლორწოვანიშნის დამცველობის ფუნქციის ჩამოშლა. მასზე ხდება პატარ-პატარა დესტრუქციული უბნების გაჩენა. დესტრუქციული უბნები თანდათან იზრდება ზომებში და ვითარდება ეროზიები, ხოლო ეროზიები შემდგომში გადადის ზღვებში და თუ მისი ზომები არის თქვათ 5 მმ-ზე ნაკლები ხდება ლორწოვანის დეფექტი, თუ 5 მმ-ზე ნაკლები ითვლება, რომ ეს არის ეროზია, თუ მეტი არის 5 მმ-ზე, ეს უკვე ითვლება ზღვა. გასაგებია და საინტერესო ასევე რა ზოგადად რა მონაკვეთის და ეხლა ჩვენ კადრებშიც ვნახულობთ როგორ ხდება აი ამ მეთოდის გამოყენებით დათვალიერება კუჭ-ნაწლავის სისტემის, რა მონაკვეთის დათვალიერება ხდება და აი ეს მონაკვეთი, რომელზეც ბუნებრივი რაღაც გარკვეული საზღვარი არსებობს, ამ მონაკვეთის დათვალიერება საკმარისია თუ რა საერთო სურათის მისაღებად და საერთო წარმოდგენის შესაქმნელად, იმ პროცესებზე წარმოდგენის შესაქმნელად, რომელიც ამ სისტემაში მიმდინარეობს. კი ბატონო, გასტროსკოპით შესაძლებელია კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ზედა ნაწილების დათვალიერება, როგორც არის საყლაპავი, კუჭი და 12 კუჭი და ნაწლავი. ასევე შეიძლება დამატებით შეტანდეს კუჭ-ნაწლავის ენდოსკოპული გამოკვლევა და ძირითადად მაინც ოქროს სტანდარტად ითვლება დიაგნოსტიკაში ეზოფაგოფიბრო გასტროდუოდენოსკოპია, რომლის საშუალებითაც ხდება ზუსტი დიაგნოზის დასმა, თუ საჭიროება იქნება ბიოპსიის აღება ცხოვრებიდან და მისი ისტორიული შესწავლა. აი ბატონო მარ, ბიოპსია ახსენე, ჩვენ კადრებში ვხედავთ რაღაც მსგავს მანიპულაციებს. ამ შემთხვევაში რამდენად აი რა შემთხვევაში დგება ბიოპსიის აუცილებლობა? ანუ დათვალიერების დროს მომენტალურად იღებთ ამ გადაწყვეტილებას, რომ აუცილებელია ბიოპსია და როდესაც ბიოპსიაზე ვსაუბრობთ, ბუნებრივია გაკვირწიოთ, სტრესული ფაქტორიც არის ეს ინფორმაცია პაციენტის რამდენად ხშირად გიწევთ თუნდაც ბიოპსიის ჩატარება ჩვეულებრივი, აი თუნდაც პროფილაქტიკური გასტროენტეროლოგიური გასტროენტეროლოგიური დათვალიერების დროს. რაც შეეხება თუ ეჭვი იქნება მიტანილი სკოლის მალიგნიზაციაზე, თუ არის სკოლის კიდეები შეცვლილი ზედაპირით, აქვს პრობლემები ზედაპირი და ეჭვი არის მისი სიმსივნეზე გადაგვარება, მალიგნიზაცია ამ შემთხვევაში ყოველთვის ხდება ბიოპსიის აღება. შემდგომში მისი ისტოლოგიური შესწავლა და შემდგომ მკურნალობის ტაქტიკის დანერგვა ისტოლოგიური პასუხის მიღების შემდგომ. რაც შეეხება ისეთი ადამიანებს, ახლა მაგალითად ცოტა ვისაც აქვს დაბლული ნერვული სისტემა, ასეთ პაციენტებთან ენდოსკოპიური კვლევა ტარდება ნური ანესთეზიით, რომელიც არის დაახლოებით 5-ფუთიანი ხანმოკლევი ნური ანესთეზია. ხდება ანუ ეს მეთოდი ჩვენ არა მარტო გამოკვლევის, არამედ უფრო მეტი დიაგნოსტიკის საშუალებასაც გვაძლევს და ეს დიაგნოსტიკა არა მარტო გასტროენტეროლოგიური, არამედ სხვა ლაბორატორიული მეთოდების გამოყენებითაც შეიძლება. და ზოგადად რამდენად ხშირია ბატონო მარ, თუნდაც აი პაციენტი მოსულა გამოკვლევისთვის, მაგრამ გასტროენტეროლოგის მაგიდან აღმოჩენილა ქირურგის მაგიდაზე და მდგომარეობა ყოფილა საკმაოდ კრიტიკული. აი ეს რამდენად ხშირია თუნდაც პრაქტიკაში? ბატონო, რაც ეხება ახლა მე მინდა მოვეშვიო ჩვენ უფროსი კოლეგების სიტყვები, რაც ახლა მეტროვი სკოლის საცნამდე პრეპარატები შემოვიდა მედიცინაში, პრაქტიკულად ირუგებს დაგვავიწყდა სკალპელის აღება კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დაავადებების დროს. მინიმუმამდე შემცირდა ოპერაციული ჩარევის აუცილებლობა. თუმცა არის ისეთი შემთხვევები, იშვიათი შემთხვევები, როგორც არის აი სკოლის პერფორაცია, სკოლის გახეთქვა, მთლიანობის დარღვევა. ხო, ამ შემთხვევაში სკოლგზარჩე რომ ფოლოდ ერთადერთი გზა არის ოპერაციული მკურნალობა. ასევე სისხლდენების შემთხვევაში, აი სკოლებიდან ხშირად არის სისხლდენა, პროფუზული სისხლდენების შემთხვევაში, როცა სისხლდენის შეჩერება ვერ ხერხდება ენდოსკოპიური მეთოდით და მედიკამენტოზური თერაპიის ჩატარების შემდგომ, ასეთ შემთხვევაში ხდება იძულებით ოპერაციული ჩარევა. და მესამე ეს არის როგორც ყოველთვის, როცა არის მალიგნიზაცია, როცა არის სკოლის სიმშვიდეზე გადაგვარება, აი ამ შემთხვევაში სტარტება ქირურგული. ანუ ამ შემთხვევაში დროული აღმოჩენა არის თუ არა ეფექტური მკურნალობის გარანტია. ანუ როდესაც ჩვენ გასტროსკოპიაზე ვსაუბრობთ, თქვენს ახსენეთ, რომ ეს ძალიან ზუსტი მეთოდია და გვაძლევს საშუალებას ვიზუალურად აღვიქვათ, დავათვალიეროთ ის არეალი, რომლის შესწავლაც ხდება. ამ შემთხვევაში რაც უფრო მალე ტარდება და პროფილაქტიკურად რაც უფრო რეგულარულია ეს გამოკვლევები, არის თუ არა იმის შანსი, რომ მძიმე დაავადება, იგივე მალიგნიზაცია, იგივე პერფორაცია, იგივე სწულული, ეს ყველაფერი ავიცილოთ? კი, რა თქმა უნდა, ანუ რეკლი თუ მოხდება ვთქვათ სწულის დროულად ნახვა, სანამ
დადგა მისი მალიგნიზაცია, თუნდაც აი პოლიპები კუჭ-ნაწლავის ტრაქტის პოლიპებს ხშირად ახასიათებს მალიგნიზაცია, გადაგვარება სიმსივნეზე. ვიცით, რომ პოლიპები არის კეთილდღეობიანი სიმსივნური წარმონაქმნები და გარკვეული დროის შემდგომ და რაღაც რაღაც ფაქტორების შედეგად შეიძლება ის გადავიდეს ავთვისებიან სიმსივნეში, გადაგვარდეს, მოხდეს მისი გაკიბოვება და ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა, ეს უკვე შორწასული ფორმა და თუ დროულად ჩატარდება ენდოსკოპიური კვლევა, მოხდება მისი იმ სტადიაში დადგენა, როგორც არის აი პოლიპი, ჩატარდება დროული ქირურგიული მკურნალობა, მოხდება მისი ამოკვეთა და პრაქტიკულად პაციენტი 100%-იანი გამოჯანმრთელებული დაუბრუნდება. თუნდაც ისეთ ნაკლებად საგანგაშო მდგომარეობას, როგორიც ეროზია, ესეც კი გარკვეულწილად უნდა იყოს ტრიგერი იმისა, რომ რეგულარულად უნდა მოხდეს გამოკვლევები და მკურნალობა, რომ არ მოხდეს მისი წყლულში გადაზდა, შემდეგ გაცილებით უფრო რთულ ფორმებში შეიძლება გადაიზარდოს. და ბოლოს, ბატონო ომარ, მაინც რაღაც გარკვეულწილად რჩევამიცეთ მაყურებელს, იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ კუჭ-ნაწლავის სისტემის ნორმალური ფუნქციონირება, რა შეიძლება და რა არ შეიძლება, მოკლედ რა უყვარს ჩვენ კუჭს და ამ დროს რა შეიძლება, რა არ შეიძლება. Და შეიძლება კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დაავადებების პრევენცია, ეს არის სწორი კვება, არ უნდა მივიღოთ ცხარე და მჟავე საკვები. ის განმავლობაში ადამიანმა უნდა ჭამოს 3-4 ან მეტი 5-6 უნდა საიცირო რუფებით, არ უნდა გადავწყვეთ და ასევე არის სასურველი თამბაქოს მიღება და ჭარბი რაოდენობით ალკოჰოლის მიღება. ასევე ის არის ფიზიკური აქტივობა და რაც შეეხება რაიმე ისეთი სიმპტომებს, როგორც არის აი დისპეფსიული მოვლენები, გულსმარვა, ფოყინი, ტკივილი, ეფიკასურის მიდამოში, აი ასეთ სიმპტომების, პირველივე სიმპტომების გამოჩენის შემთხვევაში სასურველია დროულად მიმართონ ექიმს, ჩაიტარონ კვლევა და მოხდეს სრული განკურნება. დიდი მადლობა ბატონო ომარ. მე დაგემშვიდობებით მაყურებელს შევახსენებ, ჩვენ შეკითხვებს ენდოსკოპისტი და ქირურგი ომარ სურმანიძე პასუხობდა. დიდი მადლობა. მე კი გემშვიდობ ჯანმრთელობას გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. Thank you.